Arts კოტეჯი და arts ფულადი კომპენსაცია ახალგორელები, რომლებსაც 2008 წლის ომის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებისგან არანაირი დახმარება არ მიუღიათ, თბილისში ჩამოსვლას და საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავენ. მათი რაოდენობა კი, როგორც თავად ამბობენ, 800-მდეა. ზოგიერთ მათგანს ამის გამო სარჩელი სასამართლოშიც აქვს შეტანილი, რას აპირებენ ახალგორელები და როგორ გადაწყდება მათი საკითხი გაზეთ რეზონანსის ჟურნალისტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ახალგორელები, რომლებიც საქართველოს ხელისუფლებამ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ არც საცხოვრებელი ფართით და არც ფულადი კომპენსაციით არ დააკმაყოფილა, შეკრებასა და თბილისში ჩამოსვლას აპირებენ. დღემდე 8 ადამიანი ახალგორის რაიონიდან სახლები მისცეს, არც ფული მისცეს. დღემდე არ დახმარება, ჩვენ საერთო რა თქმა უნდა. 8 ადამიანია, მაგრამ ზოგიერთად შეფარდება, სამ-სამი სულებს თუ კი მისცეს. ოთხი სულებს რაზე და 5 და 9 სულებს. ხალხი დარჩა ეგრეთ. ახალგორის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გია ჩიტიშვილი, რომელიც კოტეჯებისა და კომპენსაციების გამანაწილებელ კომისიას თავმჯდომარეობდა, მეცხრე არხს განაწილების პროცესში არსებულ ხარვეზებზე ესაუბრა. თუმცა იყო თუ არა ამხრივ გადამწყვეტი დევნილის სტატუსი, შერჩევა ამ პრინციპით არ მომხდარა. ახლა კომპენსაცია ნამდვილად აღარ იქნება, მაგრამ აქ უკვე მიდის თავშესაფარზე ლაპარაკი რა. რაღაც ხარვეზებით დაფიქსირდა მაშინ, მაგრამ დღეს უკვე მიდის გამოსწორება ამის. არ დაუმკისდებათ იმას, თქვათ, ვისაც არასწორად იქნა გაცემული ეს მაგალითი. ახალგორის რაიონის სოფელ იკოთის მცხოვრები ვლადიმერ ზანგურაშვილი, რომელიც ასაკისა და ჯანმრთელობის გამო მშობლიურ სოფელში ვეღარ ჩადის, ერთ-ერთი მათგანია, ვინც დღემდე ამაოდით ხოს კოტეჯს ან ფულად კომპენსაციას. სახალხო სასამართლოში ასევე ფორმალურად შემიყვანეს, კი არა და ასე მიწრეშულა. აი ახლა შენებარე პროცესშია, რო დამთავრდება, ხან და ხან გადმოგვირეკე. ისე შემომთავაზა სამინისტრომ ტალენჯი ხაჩი. ამან ყოფი კაცი, 78 წლის კაცი. პენსიონერი ტალენჯი ხა. საითან. ზოგიერთ ახალგორელს, მათ შორის ზანგურაშვილს, ამ საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე ინსტანცია სასამართლო უწყებაში უკვე გავლილი აქვთ. ჩიტიშვილის დაპირების, რომ ხარვეზები გამოსწორდება, ახალგორელებს უკვე აღარ სჯერათ და თბილისში საპროტესტო გამოსვლისთვის ემზადებიან.